ეხლა ანდრეზი მე არ მსმენია უგუნ ერთი მომენტია რაც რეალურად მოხდა ეს იყო როცა ეს ქაქუცას რაზმები გაიფანტნენ უკვე დაშალეს ესენი მაგრამ ეგენი მოაქცეს ყველა მხრიდან გასასვლელები ჩაუკეტეს ამათ ნაწილი იგი წავიდა ამ კისტეთისკენ ნაწილი აქეთ დასავლეთისკენ დაიყვნენ ეს ჯგუფები რომ უკვე გასვლაზე იყო რა გაღწევაზე ყველა გადასასვლელი ყველა ხეობა ესენი ჩაუკეტეს ამათ ეს ქაქუცა ხო წავიდა ეხლა ხო და ნაწილი წასვლის მერე ხო ეს ჯგუფები დარჩა დაიყვნენ ესენი დაიქსახსნენ დაიშალნენ და ну უკვე გასვლა სადღაც რა მალყიდან გაღწევაზეა იქ საუბარი ხო და ერთი ჯგუფი კახეთის ჯგუფი ქაქუცას შეფიცულები ამოსულა ნამიმიდან ფშავის იმიდან როგორც ის თაძია მიყვებოდა რა ხო და ფშავის ხეობიდან უკანა ფშავის ხეობიდან და ეს უკანა ფშავის ხეობა და ეს ჩვენი არღუნის ხეობა ეს ერთად იყრება ბორბალოს იმაზე აქეთ მხარეს უკანა ფშავის ხეობა ეს ფშავის არაგვია აქეთ ჩვენი ხო ბოთანის ხეობიდან რო ამოდის ხო და აქ რო ამოვიდნენ ესენი დაინახეს რომ ბორბალზე გადასასვლელი კახეთის ის აქ ჩაკეტილი რა სამხედროები დგანან მილიცია დგას საბჭოთა ესენი ხო ბოლშევიკები დგანან ხო და ამათ რა მოიფიქრეს ახლა ეთყობა არც საგზალიც არ ქონდა როგორც ამბობენ იქ და არიდეს თავი და დაუხვიეს ამა და ჩამოვიდნენ იქ 4 კილომეტრში იყო ჩვენი ესენი საზაფხულო ბინები ხო და ალბათ უქმე დღე იყო ერთი 5-6 ახალგაზრდაც ყოფილა იქ რაღაცა ბინის დასახედად ქალები მოხუცები ბავშვები ხო ძირითადად სამთოში იყვნენ იქა ხო ცხვარი საქონელი იქ ყავდა და კაცები დაბლა სოფელში იყვნენ ეს ახალგაზრდა ბიჭები ყოფილან იქ ასული ხო და ამათვის უთქვია რომ ისო ეს შენი მოდიანო ესო წითლებიო ხო და ეხლა აი ბორბალოზე დგანანო და ჩამოვლენო ეგენიო და წაგართმევენთო ყველაფერსო ხალხს აკულაკებენო მაგათი ხო ისინი გაგონილი ქონდა ამ ხევსურეთში ხალხოცავენო სოფლები გადაწვესო ის ხო გადაწვეს კიდევაც რეალურად ის ბუჩუგორთა და უკანახო იყო მგონი შეტაკება რომ მოხდა იქიდან ამ ხევსურების ჯგუფსა და იმ ქაქუცას ხევსურების ჯგუფი და იქიდან ამათი საბჭოთა ნაწილები რა მილიცია რაზმები რა ვინც ყავდათ ხო ესენი აბა ეხლა ის გაგონილო ქონდა ყურმოყური რაღაცა ამათაც იფიქრეს ეხლა მოდი ეგეთ დავხვდეთ ნუ გადმოუშვებთ აქეთ ვალალად ეხლა რა წარმოდგენა არ ქონდა ეხლა ვისთან 3-4 კაცი 4-5 კაცი როგორ შეებრძოლებოდი იმათ ხო ხო წასულან მე გაყოლიან ესენი წაუყვანია დააპურეს ცხადე ეგ რაღაცა საგზალი მისცეს რაღაცები და გაყვრენ ესენი წავიდნენ და ნახეს იქ პოსტია რა საგუშაგოა ხო ბორბალოს გადასასვლელში აკონტროლებენ იქით იმ თუშეთის მხარეს აქეთ ამ კახეთის ალაზნის ხეობას იქით ფშავისას აქედან ჩვენი ამოსასვლელი ფაქტიურად ისეთ ადგილზე ეს საგუშაგოს ერთეულო ყველგან აკონტროლებ ეს ბიჭები მიიყვანეს დასვეს უთხრეს აი ახლა აქ თქვენ აქ ისხენით ჩასაფრთით დაანახეს აჩვენეს სად იყვნენ ისი განლაგებული რაღაცა ჩვენ აი ეგეთ ვიქნებით და გაუხსნეს ამათ ცეცხლი დაინახეს ახლა სად რა იყო და ამათ ვარო ნახეს რომ ეს ვიღაცამ ცეცხლი გაუხსნა და დაინახეს იქ ვიღაცა არიან და იფიქრეს რომ ეს ნამდვილად იმათი ჯგუფი რეალურად ესენიც იყვნენ მაგრამ ეს ჩვენი ხალხი რო იყო ახლა ამათი წარმოდგენაც არ ქონდა იმათი ამათ ისე მოაწყეს ეს როგორც მე გაირკვა რომ ესენი შეატოვეს იმათ ამ იქიდან საპასუხო ცეცხლი გადმოიტანეს ამათზე და თვითონ გაიპარნენ და წავიდნენ ხო და ამათ უთქვია მე ის ბაისერიც იქ დაჭრილია თომას და ნიკოლას მამა იმაში
კი, როგორ არა. მაშინ კი ეგენი რამდენი წელიწადი იქნებოდა მაშინ პაპაჩები 98-იანი იყო და პაპაჩემის თაობა იყო ეგენი. 18 წელიწად მაინც იქნებოდა რა ეს. 24 წელიწადში იყო ეგამები. ხო. შეიძლება 90-იანი 14 წელიწად. არა. ის იყო ბაისევი, პაპაჩემი, ბავათური. ეგენი ერთი ისინი იყვნენ თაობის. ნუ ახალგაზრდები რა, ახალგაზრდა ბიჭები ხო. აბა ეხლა ჭკვიანი და ის რო ყოფილიყო იქ ცოტა ისე ბრიყულად არ წავიდოდნენ. მაგრამ მოხდა ისე რომ იმათმა ხელის ისენი ტყვიამფრქვევები ჰქონდა. ეს გადმოუშვია, მოუხდეს, გაუხსნეს ცეცხლი და თავარა გვაღებინეს რომ მიწაოდა კლდენ აგაბარეს თვალებში მოჰქონდა. ხოდამ ბაისერი წაქცეულა ამას ჰქონდა მენჯის ბრტყელი მენჯის ხო გახსოვს შეიძლება ხო და ასე ირწეოდა ესეთი წევით შეარული იცოდა ეს ღვთისო კიდე თაძიას ბიძა აი ეს შოთარვარი დაიაური შოთა გიგა შოთა მაგის პაპა მოკლეს ის მოკვდა ეს ბაისერი დაიჭრა ხო და ეს ოროლი ერთი დაჭრილი მეორე მიცვალებული თან ეხა უკვე საღამოს პირი და ეს ცეცხლო შეწყდა და დაბნელი და ამათ აისარგებლეს და ისაქნეს ხო ისაქნეს ეს მიცვალებული ამ დაბლა ზვავი იყო ძალიან დიდ ზვავს დებს იმ ბორბალოს ჩამოსასვლელში ვიწრო ხეობა არის ვიწრო ხეობა შედის ხო და იქ ის უქნია ზვავში შიგნით გვირაბში დაუტოვია ეს დაჭრილი ჩამოუყვანია სოფელში. მერე მეორე ჯგუფი წავიდა და ის მიცვალებულიც ჩაასვენეს იქა. ეს ისე ჩუმად მოხდა, აი საერთოდ არ გამჟღავნებულა რა, თორე ხო წარმოდგენილი გაქვს რას უზავდნენ მაგ ხალხს. და როგორ მოხდა დღესაც მიყვეს რომ ბოლომდე ფიქრობდნენ რომ ეს ხო ის კი იმათ წარმოდგენაც არ ქონდა, ხო, ამაზე წარმოდგენა არ ქონდა იმათ თორე რა საპატიებდნენ ამას. და ის ბაისერიც აი თვითონ იმას ყავს მორჩენილი იმას ფაშქოშას სხვაგან არ გასვლა ან ექიმისთვის და რამისთვის თვითონ ჩუმად ვეიქე სოფელში უმკურნალა იმ გამჭოლი ხონდა როგორც იტყოდნენ ხოლმე იქნებ რეალურად იყვნენ იმ კავკასიის რაზმის წევრები და უბრალოდ მე მალავდნენ არა იმიტომ რომ აი იმ რაზმს აქ შეხება არ ქონდა იმიტომ რომ წვდომა არ ქონდა ამიგიდან წარმოდგენა არ ქონდა თორე ნუ შეგნებულად რო ეთქვა შეიძლება მაშინ წასულიყვნენ და წავიდოდნენ კიდევაც და წავიდნენ ხო მაგრამ რეალობაში ისინი არ ყოფილან იმიტომ რომ ეხლა იქ ამ კაკუცა გადმოვიდა იქიდან გუდამაყარზე ამოვიდა როგორც მე მახსოვს არა იქით ხეობიდან მე აქეთ გადმოვიდა მგონი ბოლშევიკების ჯარი გადმოსულა თვითონ მაღაროს მაღაროდ სოლისმერე ავიდა ხევსურეთში და იქ რატო იყვნენ იმ გადმოსასვლელში რატო მოხდა იქ მოხდა დიდი შეტაკება მე მგონი ეს ფრიტოს გადმოსასვლელი ახლა მე ზუსტად არ ვიცი ეგ დეტალები და ჩილის ტუბუჩუკურთაში იყო დაბანაკებული და შეიძლება იქ შეკული ქონდეს გადმოსასვლელი ხო არა მან კი ვიცი რომ ეგენი იყვნენ მე ხო დაწვეს ეგ ორი სოფელი ის წინასწარმეტყველი რო იყო გაგა თარხანად გაგა კი მაშინ არის ისიც იქ იმ ცეცხლში ამოწვეს იმათმა